ძირითადი აქცენტი არის იმაზე, რომ დამატებითი სამუშაოები გამოჩნდა, გაუთვალისწინებელი სამუშაოები, რომელიც არ იყო თავისთავად გათვალისწინებული და ამან შესაბამისად წაიღო თავისი დრო. ნუ ამას ვერ გაიქცე, მშენებლობის პრინციპია და ამას მივყვებოდით. და მეორე ცოტა ამინდმაც შეგვიშალა ხელი. აი ეს იყო ძირითადად ამ ვადების, ვთქვათ, ვადაში ვერ ჩატევის პრობლემა. მაქსიმუმ 4-5 დღე ძირითადი სამუშაოები დამთავრებულია, უკვე გადავდებით თითქმის დასუფთავება გატანაზე, აი ეს არის და ეს დამთავრდება 4-5 დღეში ეს სამუშაოები. ძირითადად კარნიზები, შუა კარნიზები პარაპეტებზე დამატებითი თუნუქის სამუშაოებია და ჩასასვლელები, რომლებიც არ იყო გათვალისწინებული და უნდა დაემატოს ეხლა ამ სამუშაოებს. სამუშაოები უნდა დამთავრებულიყო 30 ნოემბრის ჩათვლით. კომპანიამ ამ პერიოდში ვერ მოახერხა ძირითადი სამუშაოების დამთავრება და ის ყოველდღიურად შესაბამისად ხელშეკრულების ფარგლებში ურთიერთშეთანხმების საფუძველზე ის ყოველდღიურად დაჯარიმდება. სამუშაოებზე, რომელიც გათვალისწინებული არ იყო ხელშეკრულების პირობებში და დამატებით მოუწია კომპანიას სამუშაოების ჩატარება ამ ნაწილში, კომპანიას გაუგრძელდება ვადების შესრულების.